მოგესალმებით, მეგობრებო, დაბრუნდით ისევ უკაიოშვილი სახლზე ძალიან მალე. დღეს კი, ასე ვთქვათ, ესეთი ვიდეო გვაქვს ჩაფიქრებული, რომ გაჩვენებთ ჩემს ტოპ კარტებს, ასე ვთქვათ, ჩემი კოლექციიდან, ფაქტურად მთელ კოლექციას გაჩვენებთ. და გაჩვენებთ ყველაზე ხარისხიან კარტებს, რომლებიც ჩემს კოლექციაში გვხვდება. სხვათა შორის ეს ვიდეო ბევრმა მომწერა, ამ ვიდეოს იდეა, ასე ვთქვათ, და ძალიან ბევრს აინტერესებდა ჩემი კოლექცია და რამდენი კარტი მქონდა. და ესეთი ჩელენჯის იდეაც მომაფიქრა, რომ ზუსტად ამ დღეს 2023 წელს გადავიღოთ იგივე სახის ვიდეო და ვნახოთ ერთ წელში, ზუსტად ერთ წელში რამდენი კარტი მოემატა ჩემს კოლექციას. აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარისხი ლაგი. და ჩვენ ვიწყებთ. პირველი ყუთი გავხსნათ. მოკლედ რომ თქვათ, ამ კოლექციაში არის როგორც მართლაც საკოლექციო კარტები და აგრეთვე სტანდარტი კარტები. მოდი დავიწყოთ და დავთვალოთ რამდენი სტანდარტი კარტი გვაქვს. დავიწყოთ. 1, 2, 4, 5, 6. აი, ესეც ჩვენი ბაისიკლის სტანდარტები. აი ესე. ეს კარტები ცოტა ხნით გვერდება. Agrifu Firebirdi, Bicycle Firebirdi. Bicycle Guardian, si romet cina video shi ganhilet. Да, ეს არის Bicycle Dark Mode. საკმაოდ მაგარი იქნება. ჩვენ ხვდება ჩემი ნახევარი ფინალის ბარათები, რომლებიც გამოვიყენე ნახევარ ფინალში და რა თქმა უნდა ნიჭიერის კარტი, ეს არის ახალი გამოცემა კარტების, რომელსაც უშვებს სპეციალურად ნიჭიერი. რა თქმა უნდა ეს ხუმრობით ჩაულებრივი კარტია, ახლავე განახევთ ლარიანი კარტი, რომელიც ყველა მაღაზიაში შეიძლება რომ ვიკიდოთ, აბსოლუტურად ყველა მაღაზიაში და ავდექიდო ნიჭიერის ჩაწერაზე, როდესაც მოგცეს ეს რა ქვია, ნომრის სტიკერები სახში, რატო უნდა გადაგვეგდო? ავდექი და კარტ შემოვაკავი, მაგრამ სამახსოვროდაც დავიტოვე თან პლუს ეს კარტი ნომერიც. და ალბათ ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი კარტი,
აი ძალიან მაგარი კარტი. ამაზეც იხილა, ამ კარტის შესახებაც იხილავთ სხვათა შორის პატარ-პატარა კადრებს. მეგობრებო, როდესაც კარტს განახებ, ზოგიერთ კარტზე შეამჩნევთ აი ასეთ პარკებს, აი. და ეს პარკი არ გეგონოთ, რომ კარტი გავხსნელი მაქვს, რა თქმა უნდა გახსნელი მაქვს. მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ერთგვარი კარტის დაცვა სხვადასხვა დაზიანებისაგან. ანუ უფრო მეტ ხანს გაძლევს ჩემი აზრით კარტის кейსი. და რა ვიცი, მე ზემო ნაწილს ვაძრობ და ქვემო ნაწილს ვინახავ ხოლმე პარკს, ასე ვთქვათ. ეხლა თქვი, რომ კარტები ყველა გახსნილი მაქვს თქო, მაგრამ რა თქმა უნდა ყველა არა. აგრეთვე მაქვს ჩოულები ასეთი კარტებიც, რომლებიც ჯერ არც კი გამიხსნია, არც ამ ვიდეოში ვაპირებ გახსნას, აი. აგრეთვე მაქვს საქართველოს კარტი. მოდი გავხსნათ ეს კარტი გარემაქვე. ესეც ასე ვთქვათ, არ არის მაინც ძვირიანი კარტი ძალიან. აი ასეთი და უკან სხვადასხვა ძალიან საინტერესო გამოიყურება. სხვადასხვა აი ეს გაჩვენებთ. საქართველოს სხვადასხვა ადგილები ახათია. აი კიდევ ქართულის ეკვა. I'm thinking straight. It's been 12 days. I think I'm thinking straight. It's got to be cut out. ხსნათ. ესეც გავხსნელი. მაგრამ ნუ ძირთად ესეთ კარტებს ვიყენებ ხოლმე სავარჯიშოდ და ასე ვთქვათ სათამაშოდ. საკმაოდ კარგი ვარიანტია. ძელთ.